Sagam shudabi sasaris kronika khud saatze akhalam web samta gazashvili gagatsnobt. Gamushobashi nakhobt. Binaris pasukhisgebeli 4 tslis gogonas gardatsvalobis sakmeze. Ra ganmarteba ketdeba jandatsvis saministroshi. Რამდენიმე თვიანი დაპირისპირების შემდეგ ძიუდოისტები ერთმანეთს საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან შეხვდნენ და როგორც ამბობენ შერიგდნენ. Ოთხი წლის ბავშვის გარდაცვალების საქმეზე ჯანდაცვის სამინისტრომ შიდა მოკვლევა დაასრულა. გამოიკვეთა იმ სოციალური მუშაკების პასუხისმგებლობის საკითხი, ვისი უშუალო მოვალეობაც იყო გოგონა საქმის მართვა. ესენი სამსახურიდან გათავისუფლდნენ, თუმცა მომხდარი ტრაგედიის შემდეგ უცხებაში უკვე სისტემურ ცვლილებებზე საუბრობენ. Ანი ბერუკაშვილია პირდაპირ ეთერში. Ანი, პირველ რიგში, რა დაადგინა შიდა აუდიტმა, ვის პასუხისმგებლობაზე საუბრობს ჯანდაცვის სამინისტრო? Თამთა როგორც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ განაცხადა, გამოიკვეთა 4 თანამშრომლის პასუხისმგებლობის საკითხი, მათგან 2 არის უფროსი სოციალური მუშაკი, ვისაც ზედამხედველობა ევალებოდა, ხოლო 2 არის სოციალური მუშაკი, ვისაც უშუალოდ ჰქონდა შეხება ბავშვთან. Როგორც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ განაცხადა, მიზეზები იყო არაერთი, მან რამდენიმე დაასახელა. Მაგალითად, თამარ ბარკალაია აცხადებს, რომ ბოლო 2 კვირის განმავლობაში სოციალური მუშაკები არასაკმარისად აკითხავდნენ ბავშვს. Გარდა ამ ხი თანამშრომლისა, რომლებსაც მოუხდათ თანამდებობების დატოვება, ასევე უკვე საკუთარი ინიციატივით თანამდებობა დატოვა სოციალური მომსახურების სააგენტოს მეურნეობა მზრუნველობის დეპარტამენტის უფროსმაც. ბუნებრივია, ჩვენ დავინტერესდით იმისაც, თუ სამართლებრივად რა გაგრძელება მოყვება ამ საქმეს. Როგორც მინისტრის მოადგილე აცხადებს, სამინისტრო ყველა ინფორმაციას გადაუგზავნის შესაბამის უწყებებს და სავარაუდოდ ამ საქმეს ექნება სამართლებრივი მსვლელობაც. 4 ადამიანი არის გათავისუფლებული, 2 სოციალური მუშაკი, 2 უფროსი სოციალური მუშაკი. დეპარტამენტის ხელმძღვანელმა პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა თანამდებობა, მისი მორალური პასუხისმგებლობიდან გამომდინარე მისი გადაწყვეტილება იყო ის არ ყოფილა გათავისუფლებული. სახელმწიფო ზრუნვაში მყოფი ბავშვის მართვას თვითონ case management-თან დაკავშირებით იყო ხარვეზები, რომელიც დაშვებული იყო სოციალური მუშაკების მიერ და რომელსაც აკონტროლებდა, ან ვალდებულება ჰქონდა, რომ ეკონტროლებია უფრო სოციალურ მუშაკებს. ეს ხარვეზები იყო, ნუ რიგი ხარვეზები იყო დადგენილი მართვასთან დაკავშირებით, ისეთი როგორიც არის მაგალითად მინდობით აღზრდიდან ბავშვის გაყვანა, ბიოლოგიური ოჯახი იყო დაფიქსირებული დღის განმავლობაში გამყვან პირებად და არა ღამის განმავლობაში გამყვან პირებად. მიუხედავად ამისა, მათ ჰქონდათ საშუალება, რომ ღამე გაეყვანათ ბავშვი. ეს არის ერთ-ერთი მაგალითი, რომელიც დაფიქსირდა ამ მოკვლევის შემთხვევაში. Როგორც ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ განაცხადა, სოციალური მომსახურების სააგენტოს მუშაობაში არსებობდა სისტემური ხარვეზები, სწორედ ამიტომ 2018 წლიდან დაიწყო რეფორმა, რომელიც ახლად გრძელდება და დაგეგმილი არაერთი ნაბიჯის გადადგმა, მათ შორის არის სოციალური მუშაკების რიცხვის გაზრდა. ამჟამად საქართველოში 240-მდე სოციალური მუშაკია და სულ მალე, თამარ ბარკალაიას განცხადებით, 50-მდე ვაკანსია გამოცხადდება. Მადლობა, ეს ანი ბერუკაშვილი იყო. NDI-ის საზოგადოებრივი აზრის კვლევის პოლიტიკურ ნაწილს აქვეყნებს. Ხვალ რომ არჩევნები იყოს, რომელ პარტიას მისცემდით ხმას? Პირველ ადგილს ქართული ოცნება იკავებს 24%-ით. გამოკითხულთა 11% უჭერს მხარს ნაციონალურ მოძრაობას, მესამე პოზიციაზე პატრიოტთა ალიანსია 3%-ით. ვის არ მისცემდით ხმას, არასოდეს. ამ კითხვაზე საპასუხოდ ლიდერობს ნაციონალური მოძრაობა 23%-ით. 11% აქვს ქართულ ოცნებას, 7 პატრიოტთა ალიანსს, 3 გირს. საინტერესოა კორუფციის მაჩვენებელი. გამოკითხულთა 30% ამბობს, რომ კორუფცია ძალიან გავრცელებულია, 21 კი მიაჩნია, რომ კორუფცია საერთოდ არ არის. ძალიან ან მეტნაკლებად კორუფცია გავრცელებულია სამინისტროებში, ჯამში 53%-ის აზრის, 51%-ს მსგავსი შეხედულება აქვს თვითმმართველობების მიმართ, 49-ს სასამართლოების, 46-ს პარტიების, 44-ს პროკურატურის და პარლამენტის. კორუფციის გავრცელების მხრივ ბოლო ადგილზეა პოლიცია. არის თუ არა
საქართველოში დემოკრატია არ არის, ფიქრობს NDI-ის მიერ გამოკითხულთა 46% დადებითი პასუხი აქვს 43-ს. აბზებენ საპრეზიდენტო არჩევნებსაც, გამოკითხულთა 79% საპრეზიდენტო არჩევნების პირველ ტურზე იყო, 76% კი მეორეზე. რაც შეეხება პრეზიდენტის მიმართ მოლოდინს, 23% სრულად ეთანხმება მოსაზრებას, რომ ახალი პრეზიდენტი დადებითად წარმოაჩენს საქართველოს საერთაშორისო არენაზე. 14% ამაზრს საერთოდ არ ეთანხმება. მთავარსარდლის არჩევის წესზე კი გამოკითხულთა 85% მიიჩნევს, რომ პრეზიდენტი პირდაპირი წესით უნდა აირჩეს. კვლევის საველე სამუშაოები ჩატარდა 6-დან 20 დეკემბრის პერიოდში. საქართველოს მასშტაბით გამოიკითხა 2205 ადამიანი. ამ კვლევაში რამდენიმე ურთიერთ საწინააღმდეგო მიგნება არის. მოსახლეობა არჩევნებით კმაყოფილია. დადებითი შეფასება იყო არჩევნების დღისადმიც, თუმცა საინტერესო გამონაკლისი არის უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში. ისინი ამბობენ, რომ საარჩევნო უბნებზე კოორდინატორები შენიშნეს და ისინი ამომრჩევლის პირად ინფორმაციას ინიშნავდნენ. პოზიტიური შეფასების შემდეგ მოსახლეობის 30% ამბობს, რომ არ არის დარწმუნებული, რომ ხმების დათვლა არჩევნების შემდგომ სწორად მოხდა. ეს ოფიციალურ ანგარიშს შეფს არ ემთხვევა. რაც შეეხება პარტიების მხარდაჭერას, არც ერთი პარტია არ არის პოპულარული. ეს ალბათ იმანაც განაპირობა, რომ მოსახლეობის უმრავლესობა ფიქრობს, რომ პოლიტიკური პარტიები არა ხალხის ინტერესებს, არამედ თავიანთი ლიდერებისა და დამფინანსებლების ინტერესებს წარმოადგენს. არჩევნების შემდეგ ცოტათი დაიკლო იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც ფიქრობს, რომ ქვეყანაში დემოკრატია. ამ ხრივ ყურადსაღებია ის, რომ მცირე ნაწილი, მაგრამ მაინც არის მოსახლეობის ნაწილი, ვინც უფრო ავტორიტარული მართველობისკენ იხრება. სამწუხაროდ მოსახლეობის უმრავლესობა თითქმის ყველა სახელმწიფო უწყებაში აღიქვამს კორუფციულ მდგომარეობას. განსაკუთრებით ბევრი ამბობს, რომ მისი აზრით ნეპოტიზმი სახელმწიფო სისტემაში საკმაოდ გავრცელებულია. ეროვნულ დემოკრატიულ ინსტიტუტის მიერ ჩატარებულ კვლევას სრულად არც ერთი პოლიტიკური პარტია არ იზიარებს. ოპოზიცია კორუფციის აღქმის გაზრდილ მაჩვენებელზე მიუთითებს, თუმცა პარტიულ რეიტინგებთან მიმართებით აცხადებს, რომ რეალურ შედეგებს არჩევნები აჩვენებს. NDI-ის მიმართ კვლავ უნდობლობას გამოხატავს მართველი გუნდი. ქართული ეცნობის წევრების შეფასებით კვლევაში ბევრი აცდენაა. სულ ცოტა ხნის წინ იყო არჩევნები და საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტური იყო ალბათ მაინც საუკეთესო საზომი იმ სურათის, რაც პარტიებს დღეს გააჩნიათ საქართველოში. შემდეგ ერთ-ერთი მთავარი მიგნება ამ კვლევისა არის ის, რომ კორუფცია ქართული ოცნების პირობებში ისევ გახდა მწვავე პრობლემა, მათ შორის განსაკუთრებით ნეპოტიზმი მუნიციპალიტეტებში, სხვადასხვა სტრუქტურებში, რომლებიც ხარჯავენ ხალხის ფულს და არაერთი შემთხვევა ევროპულმა საქართველომ გამოიტანა საზოგადოების სამსჯავროზე და ასევე ხალხის დიდი ნაწილი ფიქრობს, რომ დემოკრატიის მხრივ უარესდება მდგომარეობა საქართველოში. კვეთრად ნეგატიურ გამოხატულობას ვხედავთ მთავრობის მუშაობას და მთავრობა არის ქართული ოცნების პარტიის მიერ ფორმირებული. ნახევარი ამბობს, რომ მთავრობა ცუდად მუშაობს. როდესაც ქვეყანაში არ არსებობს დემოკრატია, ამას ამბობს ნახევარი მოსახლეობისა, ეს იმას ნიშნავს, რომ ეს უკმაყოფილება აუცილებლად სამაგლოთ აისახება პარტიის რეიტინგზეც. განყენებულად პარტიის რეიტინგი არაფერს არ ნიშნავს, თუ კი არ გადავხედავთ სხვა მაჩვენებლებსაც. შეგვიძლია ვთქვათ, რომ აქაც არის რაღაც გარკვეული ისეთი შეუსაბამოები ერთმანეთთან შესაბამისობაში, რომ ვერ მოდის და ვერ თანხდება, რაც იძლევა იმის კითხვის ნიშნის დასმის საშუალებას. მაგალითად, აგარ საუბარი ერთის ხრი სალომე ზურაბიშვილის სანდოობის ხარისხზე მაღალი, მეორის ხრი გუნდი, რომელმაც ხარში დაუდგა მინიმუმ სალომე ზურაბიშვილს იმისთვის, რომ ის პრეზიდენტი გამხდარიყო, მისი სანდოობა ძალიან დაბალია. აქ მეორე მაგალითი, როდესაც პარლამენტზე მაკითხებით, უშუალოდ პარლამენტის თავმჯდომარეს მიმართ არის სხვა ხარისხი სანდოობის, ხოლო პარლამენტის მიმართ სხვა დაბალზე საუბრობ. ესეც შეუსაბამოა ერთმანეთთან. ეს კვლევებს სამწუხაროდ საქართველოში არ აქვს ესეთი ნდობა, რომელიც შესაძლოა ქონოდა იმ შემთხვევაში, თუ ამ კვლევებს დელზე, ვინც ატარებს კვლევებს, უფრო მიუკერძობელი ორგანიზაცია რო ატარებდეს. კორუფციის და ნეპოტიზმის ფაქტებთან მიმართებაში და საერთო შეფასებასთან მიმართებაში არის ის, რომ რა თქმა უნდა საერთოდ კორუფციას ვერასოდეს ვერ გამორიცხავ, კორუფციის არსებობას,
ვერც სახელმწიფო და ვერც ხშირ შემთხვევაში კერძო სტრუქტურებში ჩვენი ამოცანა და მთელი ამ პერიოდის განმავლობაში რაც ძალიან წარმატებულად აქვს საქართველოს გაკეთებული არის ის რომ კორუფციის არა მარტო კორუფციასთან ბრძოლა არამედ კორუფციის პრევენცია არის ძალიან მაღალ ხარისხში აყვანილი არსებობს უფრო მაღალი სანდოობის ინდექსები კორუფციის აღმასთან დაკავშირებით და მოდით ვიხმართოთ ამით NDI ავტორიტეტული ორგანიზაცია თუმცა საქართველოს რეალობაში ხშირ შემთხვევაში მათი კვლევები და პროგნოზები რეალობას ხდება ჩემი აზრით და ჩემი გამოცდილებით უკვე ნახევარი წელი წლამდე არის რაც მუშაობ სახელმწიფო სტრუქტურებში მე არ შემიჩნევი არც ერთი შემთხვევა სადაც იყო კორუფციული გარიგება ეს შემიძლია დანამდვილებით თქვა და არც მსმენია არავისგან ამის შესახებ ჩვენ გვაქვს ბევრი პრობლემა თავრობაშიც ქვეყანაშიც ამ პრობლემებს ჩვენ წვითავთ მაგრამ ჩვენ შეგვიძლია თქვა რომ კორუფცია ნამდვილად არ არის ის პრობლემა რომელიც ჩვენ ქვეყანაში დღეს არსებობს საპატრიარქოში შეხვედრა კონკრეტული შედეგის გარეშე დასრულდა ქართული ეკლესიის პოზიცია უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის აღიარებაზე ჯერ კიდევ უცნობია. როგორც მსოფლიო საპატრიარქოს დელეგაციის ხელმძღვანელმა განაცხადა, ჩამოსვლის მიზანი სინოდისათვის თემის დეტალურად გაცნობა და გარკვეული საკითხების მიწოდება იყო. საფრანგეთის მიტროპოლიტის თქმით, მსოფლიო საპატრიარქოს საკუთარ აზრს არავის ახოს. საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს აქვს სიბრძნე იმისათვის, რომ ბრძნული გადაწყვეტილება მიიღოს განაცხადა დელეგაციის ხელმძღვანელმა. მსოფლიო საპატრიარქოს ეკოს წარმომადგენლები თბილის დღესვე დატოვებენ. განსაკუთრებული სიხარულია ჩვენთვის, რადგან ვართ საქართველოში და მოგვეცა საშუალება შევხვედროდით კათოლიკოს პატრიარქს. ჩვენი საუბარი შეეხებოდა გარკვეულ საკითხებს, აზრთა გაცვლა-გამოცვლას მსოფლიო საპატრიარქოსა და საქართველოს საპატრიარქოს შორის. შევეხეთ იმ საკითხსაც, რაც ეხება უკრაინის ეკლესიის ავტოკეფალიის ტომოს და ამ ტომოსზეც გვქონდა მსჯელობა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან და ეკლესიის მღვდელმთავრებთან. ჩვენი შეხვედრის მიზანი იყო ინფორმირება გარკვეულ დეტალებზე, რაც ეხება ამ საკითხს. ჩვენი მიზანი არ იყო რაიმე აზრის თავსმოხვევა, ზეწოლა ან შეთავაზება, ეს იყო მხოლოდ ინფორმაციული შეხვედრა და დეტალებზე შეთანხმება იმ საკითხებთან, რაზეც არის საუბარი ტომოსში. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს აქვს სიბრძნე იმისთვის, რომ ბრძნული გადაწყვეტილება მიიღოს. ჩვენ არ ჩამოვსულართ იმის გამო, რომ საქართველოს ეკლესიასთან მიმართებაში არსებობს რაიმე პრობლემა ურთიერთობის. ჩვენ გვაქვს საერთო აზრი, საერთო შეხედულებები და ეს იყო ჩვეულებრივი ძმური კეთილი ურთიერთობა, კეთილი შეხვედრა მოძმე ეკლესიებს შორის. ჩვენ განვიხილეთ ბევრი დეტალი და რა თავარია გამოიკვეთა მათი ესეთი კორექტული პოზიცია ჩვენი ეკლესიის მიმართ, რომ ისინი არ ჩამოსულან იმისთვის, რომ დაგვარწმუნონ ჩვენ, რომ მივიღოთ ესა თუ ის გადაწყვეტილება და ასევე მნიშვნელოვანი ის არის, რომ ჩვენ აუჩქარებლობას აი ამ ეტაპზე რა პოზიციაც ჩვენ გვაქვს, სრული გაგებით ეკიდებია. სამწუხაროდ აი ჩვენთან არის ესეთი განწყობები, რომ ჩვენი პოზიცია ამჟამინდელი რაღაცნაირად ასოცირდებოდეს ვიღაცის მიერ, რომ ეს არის რუსული გავლენა. სინამდვილეში შეიძლება დღეს თქვენ იხილეთ, მოისმინეთ მსოფლიო საპატრიარქოს პოზიცია, რომ ისინიც ეთანხმებიან ამ ჩვენ პოზიციას. საქართველოს მიერ რუსეთისაგან კომპენსაციის მოთხოვნის საკითხზე სტრასბურგი გადაწყვეტილებას ხვალ გამოაცხადებს. საუბარია 2006 წლის მოვლენებზე, რა დროსაც რუსეთიდან საქართველოს 4624 მოქალაქე გამოაძევეს. ამ საქმეზე კომპენსაციის მოთხოვნამდე იყო ევროპული სასამართლოს 2014 წლის გადაწყვეტილება, რომლითაც დადგინდა ქართველების უფლებების დარღვევების არაერთი ფაქტი. ხვალინდელი გადაწყვეტილების აღსრულებას მონიტორინგს ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტი გაუწევს. თავისი ფეხსაცმელიც არ ჩააცვეს რა. როგორ იტყვია, ჩუსტებით გაიყვანეს ოთახიდან. უცვა დეპორტი დაურტყეს 17 რიცხვამდე ყავდათ იზოლატორში. მარტო ჩემი მეუღლე არ იყო იქ, ქალები, კაცები ერთად რა წყალი რომ მოუნდებოდათ, ეუნებოდათ, აგერ არისო უნიტაზი და იქიდან დალიეთო. რად მოყავდათ უკვე მოსკოვში? და გზავრობის დროს არც ჰაერი მიწეს, ნუ ჟანგბადი არასუნთქეს ადამიანს და როგორც კი გაიღო კარი და ჩამოვიდა და ეგრევე მოკვდა. რა შველის ამას? უბრალოდ უნიზიწენა ის იყო, რომ вот გრუზინსკაა სვინია лежит. და ხალხი ასე უყურებდნენ და უვლიდნენ კრუგში. მატარებელი და როცა ჩამოქვეს, ყველაფერი წაგვართვეს, თანხაც წაგვართვეს, ჩანთაც წამართვეს, არ მომცეს უფლება რომ ჩამომეტანა. მე ხვდებავს ველოდებოდი,
როდესაც ფეხბურთზე ვიყავი და წარმოიდგინეთ უბრალოდ სხვა ქართველებიც რო არა ყოფილიყვნენ, მე ალბათ არ ვიცი, ვერანაირად ვერ მოახერხებდი და ყურადღება იყო სულ ძირითადად ჩვენზე გადმოტანილი. როგორღაც გადმოვედით, მაგრამ რო ვიფიქრე, რომ უკვე დასრულდა მეთქი ყველაფერი, თურმე უფრო დიდი უბედურება წინ მელოდა, რომ ეს ბავშვი რომ დაუბრუნდით საქართველოში, გარდაცვლილი დაიბადა. განწყობა არის წმენით ახსავსე. როგორც ადრე 2008 წლის ომის ფარგლებში შემიძლია აღვნიშნო, რომ ეს არის ისე ბრძოლა სამართლიანობის აღსადგენად და ჩვენ გვაქვს მოლოდინი, რომ დადგება ისეთი გადაწყვეტილება სტრასბურგის სასამართლოს, რომელიც შეესაბამება მთლიანად დაზარალებულების, ასევე ქართული საზოგადოების ინტერესებს. ეს საქმე გადაეცემა აღსასრულებლად მინისტრთა კომიტეტს, მას შემდეგ რაც იქნება გადაწყვეტილება, ის აკეთებს შემდგომ ევროპის საბჭოს ორგანო ზედამხედველობას აღსრულებაზე. როგორც წესი, რუსეთის ფედერაცია კომპენსაციების გადახდის მხრივ არის, ეს ვთქვათ, უარყოფითი პოზიცია არ აქვს, იხდის მათ შორის საკმაოდ დიდ თანხებს მის წინააღმდეგ გამოტანილ საქმეებში. ვნახოთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს მაინც სახელმწიფოს შორის საჩივარი, პირველი ჩივარია რუსეთის წინააღმდეგ, მას აქვს მნიშვნელოვანი პოლიტიკური, ასე ვთქვათ, დატვირთვაც, ამიტომ ნახოთ როგორ იქნება აღსრულება. საქართველო და მსოფლიო ამ სახელწოდების საერთაშორისო კონფერენცია უკვე მეორე დღეა თბილისში მიმდინარეობს. ტექნოპარკში მისულ მასტუმრებმა პრეზენტაციები სხვადასხვა თემის შესახებ მოისმინეს. საქართველოში დაგეგმილი მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტები, ქვეყნის აგრარული პოტენციალი, ეკოლოგიურად სუფთა გარემო, მეწარმეობისა და ინოვაციის როლი ეკონომიკურ ზრდაში. ამ თემებზე სასაუბროდ აუდიტორიასთან სპიკერებად მინისტრთა კაბინეტის წევრები წარდგნენ. ორდღიანი კონფერენცია თბილისში ჟურნალ ეკონომისტის წლიური გამოცემის მსოფლიო 2019-ის გიდით იმართება. ჩვენ ქონდა წარმოდგენილი ძირითადად პროექტები, რომელიც ტურიზმის ინფრასტრუქტურაზე იყო ორიენტირებული და რომელიც ასეთი სახის ტურიზმის და ინფრასტრუქტურის განვითარების შერწყმით იძლეოდა რეგიონებში დამატებითი შესაძლებლობების გაჩენას. როგორც ბიზნესისთვის, ასევე პირველ რიგში რეგიონებში მცხოვრები ადამიანებისთვის, იმისთვის, რომ მათ ჩვენ ინფრასტრუქტურას, მათ შორის მოაბან, ანუ განავითაროს საკუთარი საოჯახო ბიზნესიც მათ შორის. ქონდა საუბარი სოფლის მეურნეობის განვითარების სტრატეგიის შვიდ ძირითად მიმართულებაზე, ამავე დროს გამოწვევებზე, რომელიც დარგში გვაქვს და მათ შორის იყო დისკუსია, მათ შორის ჩვენ წარმოადგენთ ამავე დროს 2019 წლის ხედვები და მომავალი გეგმები და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო პანელი გამოგვივიდა, ძალიან ბევრი ახალი ინფორმაცია ვფიქრობ საზოგადოებას მივაწოდეთ სამინისტროს სახელით. ვილაპარაკეთ იმ პროგრამებზე, მათ შორის საკრედიტო საგარანტიო მექანიზმზე, რომლებიც ჩვენ შემოგვაქვს დღეს, რომ კიდევ უფრო ხელი შეუწყოთ მეწარმეობას და განსაკუთრებით ინოვაციების და სტარტაპებს. ორგანიზო ვისაუბრებ ტურიზმის პროგრამაზე, სადაც ლაპარაკი იქნება თუ რა პროგრამა იგეგმება იმისთვის, რომ ტურიზმის განვითარებას შეუძლოთ ხელი. ძირითადად ლაპარაკი იქნება ტურიზმის მოსახურების ხარისხის გაძლიერებაზე და უფრო მაღალ გადახდომარიანი ტურისტების მოზიდვის პროგრამებზე საქართველოში. საპატრულო პოლიციის უფროსმა თემურ კუპატაძემ თანამდებობა დატოვა. გავრცელებული ინფორმაციით, როტაციის ფარგლებში სასაზღვრო პოლიციის უფროსის მოადგილედ დაინიშნა. მის შეცვლის თემურ კუპატაძე საპატრულო პოლიციაში ჯერჯერობით უცნობია. გაგუმდება თუ არა გამოსაშვები გამოცდები მე-12 კლასელებისთვისაც, ჯერ უცნობია. განათლების მინისტრი ამბობს, რომ თემას სპეციალისტებთან ერთად განიხილავს და საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღიათ. ცნობისათვის 2020 წლიდან ისედაც უქმდება სკოლის გამოსაშვები გამოცდები, თუმცა წელს ამ გამოცდებისაგან მხოლოდ მე-11 კლასელები გათავისუფლდებიან. ამის გამო აბიტურიენტები კვირას განათლების სამინისტროსთან აქციას აანონსებენ და გამოცდების მე-12 კლასისთვისაც გაუქმებას მოითხოვენ. არ გაუქმებლა, მუშაობთ ამაზე. დამოუკიდებელი ძლიერი ინსტიტუციების გარეშე წარმოუდგენელია, რომ მივიღოთ, როგორც ვთქვით, მაღალი ხარისხი განათლებაში. ამიტომ ჩვენი ხედვა არის სწორედ იმითკენ მიმართული, რომ რაც შეიძლება უნდა სკოლა ადგილზე უნდა გავაძლიეროთ, რომელიც სკოლა თვითონ უზრუნველყოფს ამ გამოცდების ჩაბარებას.
H&M-ის საქართველოში შეიკერება ცნობილი ბრენდის მიმწოდებელი კომპანია MGM ტექსი გახდა. სააგენტოს აწარმოებს საქართველოში ინფორმაციით, კომპანიამ ამისათვის მკაცრი ტექნიკური და სოციალური აუდიტი გაიარა. MGM ტექსი ქართულ რუმინული ინვესტიციით შექმნილი საწარმოა, რომელმაც პროგრამის აწარმოება საქართველოში ფარგლებში უახლესი ტექნოლოგიის საკერავ მანქანა დანადგარების შეიძინა. საწარმო ამოქმედდა გასულ წელს 280 ადამიანს ასაქმებს. ჩვენი დაფინანსებული ერთ-ერთი კომპანია MGM ტექსი, რომელიც ქუთაისში მდებარეობს და რომელიც ჩვენ სადღაც აპრილში ოფიციალურად გავხსენით, დღეს კომპანიამ საბოლოოდ დაასრულა მოლაპარაკებები კომპანია H&M-თან, რომელმაც ძალიან ინტენსიური და მკაცრი აუდიტის შემდეგ დაადგინა, რომ კომპანია MGM ტექსში დანერგილი არის უმაღლესი დონის სოციალური და ტექნიკური სტანდარტები, რაც არის H&M-ისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და შესაბამისად ძალიან მალე, სადღაც 2 თვის ინტერვალში 50,000 კაბა H&M-ისთვის შეიკერება სწორედ საქართველოში და მას დაეწერება დამზადებულია საქართველოში. პატრიოტთა ალიანსი ლევან მურუსიძის და მოსამართლეთა კლანური მართლობის წინააღმდეგ ბრძოლას აანონსებს. დავით არხან მოურავის განცხადებით, დაუშვებელია გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებული მოსამართლების უბადოდ გამწესება. პარტია აქციების გამართვასაც აპირებს. გადადგეს უბადო მოსამართლე მურუსიძე. მეორე, არავითარ შემთხვევაში, არავითარი კრიტერიუმების პირობებში ჩინჩალაძეები, გრიტიშვილები, ნიკაუტაძეები და სხვანი სია გამოქვეყნდება, არ და ვერ გახდნენ უვადო მოსამართლეები. საერთოდ გაუქმდეს უვადო მოსამართლეობა. იუსტიციის საბჭოს ჩამოერთვას მოსამართლეთა დანიშნისა თუ გადაყენების ფუნქცია. ეს ფუნქცია გადაეცეს საქართველოს პარლამენტს და მოსამართლეთა დანიშნის თუ გადაყენების პროცესი იყო სრულიად საჯარო და გადაიცემოდეს პირდაპირ ეთერში. პატრიარქმა ძიუდოისტები შეარიგა. საპატრიარქოში სპორტსმენებთან ერთად მწვრთნელები და ფედერაციის წარმომადგენლები იმყოფებოდნენ. დღესვე გურამ მოდებაძემ ძიუდოისტთა ნაკრების მთავარი მწვრთნელის პოსტი დატოვა. დაპირისპირება გასულ წელს, მას შემდეგ დაიწყო, რაც თელავივში ევროპის ჩემპიონატზე ასპარეზობა საქართველოს ნაკრებმა უმედლოდ დაასრულა. წარუმატებლობის შემდეგ მთელი სამწვრთნელო შტაბი გადადგა. პოსტი დატოვა ფედერაციის პრეზიდენტმა დავით ქევხიშვილმაც. უთანხმოება ახლდა ოსაკას დიდ სლემსაც, ნაკრების წევრებს შორის კონფლიქტის გამო ლაშა შავდათუაშვილი და ვაჟა მარგველაშვილი თბილისში დაგეგმილზე ადრე დაბრუნდნენ. მოხდა შერიგება ძიუდოისტების, პატრიარქმა დალოცა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს საკითხი, რასაც ქვია დაპირისპირება, აღარ უნდა იყოს ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს იყო ნება ყველასი, რომ პატრიარქთან მოსულიყვნენ და პატრიარქს დაელოცა და შეერიგინებ. წმინდესის თხოვნით და ლოცვაკურთხევით მთელი ნაკრები და სრული შემადგენლობით ძიუდოს ოჯახი იყო მოსული უწმინდესთან დაგლოცა და უწმინდესის ლოცვაკურთხევით გავერთიანდით და შევეცდებით ერთიანი ძალებით უფრო მეტი წარმატება მოუტანოთ ჩვენს ქვეყანას და კონკრეტულად ამ სპორტს. ცენტრ პოინტსა და M-კვადრატს შორის შეთანხმება ვერ შედგა. ჯერ კიდევ უცნობია, გაფორმდება თუ არა საპროცესო შეთანხმება პატიმრობაში მყოფ მაიარ ჩეულიშვილსა და რუსუდან კერვალიშვილთან. პროკურატურაში განმარტავენ, რომ ეს დაზარალებულებზე არის დამოკიდებული. თავად დაზარალებულები კი ამბობენ, რომ დედაქალაქის მერ შეხვდნენ და სწორედ იქ გაირკვა, რომ M-კვადრატმა არარეალური პირობები წარმოადგინა. საუბარია ცენტრ პოინტის მიერ 2008 წლის შემდეგ დაწყებული მშენებლობების დღგ-ს დაბრუნებაზე. ეს თანხაკი ათობით მილიონი ლარია. კომპანიის ეს შეთანხმება ზება სახელმწიფოსათვის მიუღებელი აღმოჩნდა. დაზარალებულების ინფორმაციით ახლა მთავრობა კერძო ინვესტორებთან მოლაპარაკებებს აწარმოებს. ინფორმაციას გურამ რჩეულიშვილი ნაწილობრივ ადასტურებს, ამბობს, რომ M-კვადრატის შეთავაზებები მიუღებელია, თუმცა პროცესიდან ამ კომპანიის გამოთიშვას უარყოფს. ცენტრ პოინტი დაზარალებულებთან შეხვედრას მერის პრესსამსახურიც გვიდასტურებს, თუმცა დედაქალაქის მთავრობა დეტალების შესახებ არაფერს ამბობს. ინა მემორანდუმი იყო შედგენილი, სადაც თითქოს M-კვადრატი შემოდიოდა როგორც სპონსორი და აგუშენებდა ბინებს, მაგრამ შეუთანხმებლობის გამო ჩაიშალა ეს მოლაპარაკება და ახლა ქალაქის მერია იღებს თავის თავზე პრობლემის მოგვარებას და ამიტომ ვითხოვთ ჩვენ, რომ არ მოიხსნას არანაირი ყადაღა პროკურატურის მიერ დადებული, რადგან ეს ჩვენი ქონების დაცვა, ჩვენი ფულით შეძენილია. M-კვადრატი, როგორც ვიცით, ჩაიხსნა პროექტიდან. არის მოლაპარაკებები უშუალოდ ირაკლი ხმალაძესთანაც და მანაც გითხრა, რომ M-კვადრატთან არ შედგა მოლაპარაკებები. მერმა მოგვაწოდა
და ინფორმაცია M კვადრატთან არ შედგა მოლაპარაკება იმის გამო, რომ M კვადრატმა მოითხოვა DGG-სთან დაკავშირებით დიდი შეღავათები, რაც 2008 წლამდე მშენებლობებსაც არ ეხებოდა. Ну, ამის შედეგად სახელმწიფო როგორც ჩანს კარგავდა ძალიან დიდ თანხას და როგორც ჩვენ აგვიხსნეს, ეს იყო M კვადრატთან მოლაპარაკების ჩაშლის მიზეზი. 10 თვე ყველა დამაკარგინეს წინაპირობები, რომელიც M კვადრატს ჰქონდა წამოყენებული, არ სრულდებოდა. Და მეც დაზარალებულებმა შემოაჯახა ყველამ დავკარგეთ დრო და საბოლოოდ სექტემბრიდან აქტიური მუშაობა დაიწყო ისევ ამ ახალ გუნდთან ერთად მთავრობის ფინანსურ ინიციატივებზე სახელმწიფოს და M კვადრატ შორის შეთანხმება ვერ იქნა მიღწეული. რას გულისხმობდა? ერთ-ერთი წინაპირობა იყო რომ ობიექტები, რომელიც ჩვენი დასასრულებელია, ყველა განთავისუფლებული იყო გადასახადებიდან 2023 წლამდე. ქუთაისში ერთი მაღაზია გაძარცვეს, ერთი კი გაქურდეს. მოლარის თქმით, გუშინ საღამოს 9 საათზე მაღაზიაში დანიშნა შეარღებული მამაკაცი შევარდა, ფული მოითხოვა და გაიქცა. შედეგად საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით აღძრულია საქმე ყაჩაღობის მუხლით. გუშინვე გაქურდეს მაღაზიათა ქსელის მაგნიტის ერთ-ერთი ფილიალიც, ეს ობიექტი რამდენიმე დღის წინაც გაძარცვეს. მიმდინარეობს საგამოძიებო მოქმედებები. შემოვარდა თანაი ხელში დამოკრებებიც იყო, რომ თანხა მომაწოდეს, სამჯერ ამოვიდა დანი ჩემსკენ. თვითონ აღებს უძრას და იღებს თანხას კიდევაც ჩანს ვიდეო ოთხებსა და გაიტანა მეტია. ვაზისუმლის მეოთხე საოჯახო მედიცინის ცენტრის თანამშრომლებმა მუშაობა განაახლეს. დღეს მათ ჯანდაცვის სამინისტროს და პროფკავშირის წარმომადგენლები შეხვდნენ. მხარეებმა სამედიცინო დაწესებულებაში არსებულ სამუშაო პირობებისა და ხელფასების დაგვიანების შესახებ იმშელეს, გადაწყდა, რომ შვიდკაციანი სამუშაო ჯგუფი შეიქმნება და პროცესში მედიაციის სერვისიც ჩაერთვება. ამ სამედიცინო დაწესებულებების თანამშრომლები გაუსაძლისი სამუშაო პირობების და ანაზღაურების დაგვიანების გამო გუშინ გაიფიცნენ. შეიქმნა შვიდკაციანი სამუშაო ჯგუფი, მათ შორის დასაქმებული მედპერსონალი და რა თქმა უნდა მედიცინის პროფკავშირებიდან მეგლახ გახლავართ, რომლებიც ვიმუშავებთ ამ საკითხთან დაკავშირებით და შევესწრებით ყველა პრობლემა ეტაპობრივად აღმოფხვრათ. შეთანხმების შედეგად 10 სამუშაო დღეში უნდა მოხდეს დასაქმებული ხალხის დავალიანების დაფარვა, მედპერსონალზე არის საუბარი, თუმცა პრობლემა ის არის, რომ მედპერსონალმა არ იცის მათი დავალიანება რამდენი არის. აქედან გამომდინარე, დღეს ფინანსურ სამსახურს დამატებით მოთხოვეთ ჩვენ, რომ დღის ბოლო მდე მოეცა ის ინფორმაცია, თუ მეტ პერსონალს რა თანხებთან აქვთ კავშირი. მოიკვეთა, რომ ეს დამსაქმებელი იძახის, რომ დავალიანება აქვს ჯანდაცვის სამინისტროს აღიარა, მაგრამ აქ არის ერთი პრობლემა, რომ დაჯარიმებული ყოფილა ეს პოლიკლინიკა და ფაქტორ მენეჯმენტის ბრალია უფრო, რომ აქამდე არ უნდა მიეყვანა გასარკვევი, უნდა გაერკვია აქამდე უნდა. ურიცხავს თუ არ იცხავს ჯანდაცვის სამინისტრო დასაქმებულ ადამიანს, უკლები ბოლო თეთრამდე უნდა გადაიხადოს ხელფასი. ვინაიდან დავაეხება შრომის საკითხებს, ის თემები, რომელიც ხელფასის გარდა ასევე შრომის პირობების გაუმჯობესებას, სხვა ურთიერთობასთან, სხვა ნორმებს, უფლებებთან დაკავშირებული საკითხები გამოიკვეთა, მხარეები შეთანხმდნენ, რომ მედიაციას გამოიყენებდნენ ამ სერვისს, რომელსაც თავაზობს სამინისტრო. ოფიციალური მომართვის შემდგომ უკვე დაიწყება ეს პროცედურები, შემოთანხმებელი პროცედურები ორ მხარეს შორის. ხმაურია ბათუმში კომპანია მეტროს ოფისთან სამორინო ინტურისტის ყოფილი თანამშრომლების აქცია მიმდინარეობს. ისინი სახელფასო დავალიანების დაფარვას ეთხოვენ. ამბობენ, რომ უმუშევარი 200-მდე ადამიანი დარჩა. შეკრებულების განცხადებით, კაზინოს დამფუძნებელი კონტაქტი არ გამოდის, ამიტომ ისინი მეტროს ადმინისტრაციაში შესვლას ცდილობენ. ინტურისტი სწორედ მეტროს საკუთრება, თუმცა სამორინე ორწლიანი იჯარით თურქეთის მოქალაქეზე არის გაცემული. როგორც კომპანია მეტროს პრესამსახურში განმარტავენ, სამორინე სახელფასო დავალიანებას დაფარავს, თუმცა როდის ვერ ამბობენ. სამორინე ახალი წლის შემდეგ მოულოდნელად დაიხურა. ხელფასური თქო, თქვენ ახებით ხელფასები, გვაქვს ასაღები და არავინ არ გვაძლევს. მოტყუებით გაგიშვეს სახლში 24 საათით, ვიკეტები თუ აპარატურები უნდა გამოცვალოთ და ვსიო, ეს იყო მეტი არაფერი. ჩვენ გვთვლით ხელფასვით, თქო, მოგცემ მეტი არაფერი არ გვინდა, ჩვენ არც ამ საათები გვინდა მაგათი და არც არაფერი, მაგრამ დგანან არაკა
კაცებივით არავის არ უშვებენ მიმსლელს ხანდებს უთხამენ ხალხს უთხამენ ზიან და არიან არაფერს არ აკეთებენ დაელოდეთ всё ერთი თვია ველოდებით ოპოზიციური პარტიები ხელმოწერების შეგროვებას იწყებენ მიზანი შერეული საარჩევნო სისტემის პროპორციული შეცვლა. განცხადება ევროპული საქართველოს ერთ-ერთმა ლიდერმა გიგი უგულავამ გააკეთა. ამ კამპანიაში ვერთვებით ყველა, ძალიან მოხარული ვარ, რომ ზოგიერთი ყველა პარტია თითქმის ერთიანდება საინიციატივო ჯგუფში და ვინც ახლა ვერ ასწრებს ანარსურს გაერთიანება ის ღიად დაუჭერს ხარს ამ ინიციატივას. როდესაც საქართველოს მოქალაქეს ვესაუბრებით, მას პირდაპირ უნდა ვუმეოროთ ამ კამპანიის განმავლობაში, რომ მისი ჯანდაცვის, შვილების განათლების, სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობის საკითხები პირდაპირ არის დაკავშირებული იმასთან, რომ ჩვენი საარჩევნო გარემო გახდეს უფრო დემოკრატიული და ჩვენ გადავიდეთ 100%-იან პროპორციულ სისტემაზე. პროპორციული სისტემა არის წინაპირობა იმისა, რომ არც ერთი მთავრობა არ დააჯდება საკუთარ ხალხს მძიმე ხარკად და არ დააჯდება, არ იქნება გაბატონებული, არამედ იქნება მხოლოდ მართული პარტია. როდესაც ისე ვთქვა, ქართული ოცნება ეუბნება ხალხს, რომ 2024 წელს ჩვენ გადავალთ პროპორციულ სისტემაზე. მან უნდა აუხსნას ხალხს, თუ რაღაც არის კარგი 2024 წელს, რატომ არის ის ცუდი 2020-ში. საქართველოს რეგიონში მაგალითად მენტორია შტატების და საქართველოს მეგობრობის ჯგუფის თანათავმჯდომარის ჯერი კოლნოლის შეფასება ამერიკის შეერთებულ შტატებში ვიზიტის ფარგლებში. საქართველოს დელეგაციის წევრები კონოლის გარდა ადამ კინზინგერს ასევე წარმომადგენელთა პალატასთან არსებული დემოკრატიის პარტნიორობის პალატის თავმჯდომარის მოადგილეს დევიდ პრაის და კონგრესმენებს შეხვდნენ. საუბარი შეეხო კანონპროექტსაც საქართველოს მხარდაჭერის აქტი. ამ დოკუმენტს ორპარტიული მხარდაჭერა აქვს. მნიშვნელოვანი არის ის, რომ უპირობო მხარდაჭერა აქვს ჩვენს ქვეყანას. ესე შემიძლია შევაფასო ამ ორი დღის შეხვედრები, სრულიად უპირობო მხარდაჭერა ყველა მიმართულებით, ტერიტორიული მთლიანობის კუთხით, სუვერენიტეტის კუთხით, მათ შორის სურვილი და ინტერესი, რომ ეკონომიკური თანამშრომლობა გაძლიერდეს, თავისუფალი ვაჭრობა ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის გაფორმდეს და სხვადასხვა ფორმით გამოიხატოს და გაღრმავდეს თანამშრომლობა. კონგრესში ორივე პარტია საქართველოს მხარდამჭერია. წლის ბოლოს ვიზიტი გვექნება საქართველოში და ვიმედოვნებთ, რომ შევძლებთ არსებულ გამოწვევებზე კოლეგებთან საუბარს. ვიცით, რომ ნებისმიერი დემოკრატიული ქვეყნის მსგავსად საქართველოს დგას ისეთი გამოწვევების წინაშე, როგორიცაა კანონის უზენაესობის დაცულობის უზრუნველყოფა, ოპოზიციის აზრის გათავისება და ასე შემდეგ. ჩვენ კარგად გვესმის საქართველოსა და შეერთებული შტატების მეგობრობის მნიშვნელობა. შეერთებული შტატები პოლიტიკური თვალსაზრისით საქართველოსადმი მხარდაჭერაში ერთსულოვანია. დემოკრატებისა და რესპუბლიკელების აზრი ამ შემთხვევაში არ იყოფა. ჩვენ კარგად გვესმის ის როლი, რასაც რუსეთი ასრულებს მსოფლიოში და რომლის დადებითად შეფასება შეუძლებელია, განსაკუთრებით საქართველოს პერსპექტივიდან. ეს პირველი შეხვედრა არაა, რადგან მიღწეული პროგრესის შეფასება და წარსულთან შედარება ხდება დემოკრატიული განვითარების თვალსაზრისით რეგიონში. შევეხეთ ასევე სომხეთის საკითხსაც და იქ ჩატარებულ არჩევნებს. საქართველოზე ვისაუბრეთ როგორც მოდელზე და მენტორზე ისეთ ქვეყნებისთვის, როგორიცაა სომხეთი, რომელსაც წინსვლა და დემოკრატიული განვითარება სურს. ასევე ვისაუბრეთ ინსტიტუტების გაძლიერებაზე, იმაზე, რაც აქ ხდება. ვიმედოვნებთ, რომ საქართველოში კიდევ ერთი ვიზიტი გვექნება დემოკრატიის გასამტკიცებლად. ჩემს კოლეგებს საქართველოს პარლამენტში კარგად ესმით ოპოზიციისა და არჩევნების შედეგების პატივისცემის მნიშვნელობა, თუნდაც იმ შემთხვევაში, რომ არ მოგწონდეს, რადგან ესაა დემოკრატიის უმთავრესი საყრდენი. თბილისში არსებული საფეხმავლო ხიდების ნაწილი დაიშლება, მათ ადგილას მერია შუქნიშნებით რეგულირებულ ქვეითთა ერთდონიან გადასასვლელებს მოაწყობს. ინიციატივა მერს ეკუთვნის, როგორც კახაკალაძემ განმარტა, საფეხმავლო ხიდებით სარგებლობა არაკომფორტული და არაპრაქტიკულია. თბილისის მერიასთან დაკავშირებულ თემებზე დეტალურად ვისაუბრებთ ვიცე მერთან, ირაკლი ხმალაძეა ქრონიკის ეთერში. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოგესალმებით თამთა. პირველ რიგში დღეს მერმა თქვა, რომ დაიწყება საფეხმავლო ხიდების დემონტაჟი ყველა იმ ლოკაციაზე, სადაც ამის შესაძლებლობა არსებობს. რა იქნება იმ ადგილებში, სადაც ეგრეთ წოდებული ზებრა გადასასვლელები ვერ გაკეთდება, როგორია მერიის გეგმა ამხრივ?
თამთან მოდი ჯერ მოსახლეობას მივაწოთ ინფორმაცია, საერთოდ რამდენი გვაქვს ესეთი საფეხმავლო ხიდი ქალაქში, ეს არის დაახლოებით 40-მდე და მერი ამ ჩაატარა ანალიზი თუ რომელი მათგანის რა დოზით გამოყენება და მოხმარება ხდება მოქალაქეების მხრიდან. აღმოჩნდა რომ დაახლოებით 19-20 ერთეულის შემთხვევაში პრაქტიკულად არ ხდება მათი გამოყენება, ის უბრალოდ ეს ერთგვარი სიმახინჯე უბრალოდ გვიდგას ქალაქში და მის დემონტაჟზე მივიღეთ გადაწყვეტილება. ჩვენ ალტერნატიულად მოქალაქეებს შევთავაზებთ საფეხმავლო გადასასვლელებს, ზებრა გადასასვლელებს, რომელიც გაცილებით უფრო კომფორტული არის. ეხლა რაც შეეხება იმ ხიდებს, რომელსაც არ აქვს ალტერნატივა, ასე ვთქვათ, ზებრა გადასასვლელების სახით, მათი არსებობა შეიძლება ვთქვათ, რომ აუცილებელია, შეიძლება უბრალოდ ვისაუბროთ ის, რომ შევცვალოთ, გავაუმჯობესოთ ის ტექნოლოგია, რაც არის გამოყენებული, გავხადოთ შემოთავსებადი და უბრალოდ ვიზუალურად მოვაწესრიგოთ. ანუ ამას ჩვენ ვერ გავექცევით, თუმცა კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა რა, რომ დღეს ქალაქში რაც დამონტაჟებული არის საფეხმავლო გადასასვლელები, ამის ნახევარი საჭიროებას არ წარმოადგენს და აქედან გამომდინარე მოხდება მათი დემონტაჟი და მოქალაქეებს, რა თქმა უნდა, ალტერნატიული, უფრო კომფორტული გადასასვლელები ექნებათ ზებრა გადასასვლელების სახით, მათ შორის შუქნიშნებით უზრუნველყოფილი უსაფრთხოების კუთხით. ბატონო ირაკლი, დღესვე მერმა განაცხადა ასეთი რა, რომ ვისაც ელექტრომობილი ყავს, ელექტროდამტანებს სახთან უფასოდ დავუმონტაჟებთ. ბევრი კითხვა გაჩნდა ამასთან დაკავშირებით. პირველ რიგში, როგორ მოხდება ეს? მოხდება რაღაც კერძო ბიზნესთან, რა თქმა უნდა, თანამშრომლობის ფარგლებში, რა ინტერესი უნდა ქონდეთ მათ და როგორ ხდება ანგარიშ წორება თვითონ მომხმარებლის და ბიზნეს შორის პარტნიორობა ამ ხრ. გეტყვით თამთა, ეს იდეა და წინადადება დღეს არ გაგვიჟღერებია. ჩვენ გასული წლის ზაფხულიდან მოყოლებული ვამბობთ და ვთქვით, რომ ვისაც ეყოლება ელექტრომანქანა, მას აქვს შესაძლებლობა, რომ მიმართოს მერიას და მოითხოვოს მის საცხოვრებელ სახლთან უფასოდ ელექტროდამტენის მონტაჟი. დღეს ჩვენ გავაჟღერეთ თუ რა ფორმით და სად მოხდება ამ მოთხოვნების შეგროვება და ჯგუფება, რომ მერიამ შეძლოს დაგეგმოს ამ დამტენების მონტაჟი. ეს არის Chargers Tbilisi GoG, ესეთი ვებგვერდი, რომელიც სამუშაოდება 11 თებერვლიდან და მომხმარებლებს ექნებათ შესაძლებლობა დარეგისტრირდნენ ამ გვერდზე და ელექტრონულად მიაწოდონ მათი მოთხოვნები თბილისის მერიას. აქამდე ხდებოდა განცხადებების სახით ამის წარმოდგენა, თუმცა ჩვენ გვინდა, რომ ეს უფრო ჭკვიანი სისტემის მეშვეობით მოახერხოთ და დავაჯგუფოთ. და რატომ არის დაჯგუფება მნიშვნელოვანი ბარემ, ამასაც ვიტყვი, იმიტომ რომ ჩვენ განსაზღვროთ ყველაზე მაღალი მოთხოვნა, რომელიც წერტილებზეა, იმიტომ რომ პრიორიტეტი ექნება იმ ადგილს, სადაც ყველაზე მეტი, რომელიც წერტილზეც გენერირდება უფრო მეტი მოთხოვნა, უფრო მეტი მომხმარებლის მოთხოვნა ელექტროდამტენის მონტაჟთან დაკავშირებით. რასაკვირველია, ამ მოთხოვნის გაკეთება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ მას, ვისაც ყავს ელექტროტრანსპორტი, ანუ ელექტროავტომობილი. ეხლა რაც შეეხება ხარჯებს და ბიზნეს სექტორთან თანამშრომლობას ამ მიმართულებით, გარკვეული გაუგებრობა, როგორც ჩანს, მაინც გამოიწვია, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან კაფიო და ზუსტი განცხადებები გააკეთა დღეს თბილისის მერმა. არსებობს ამ აქტივობის მეორე მხარე, ბიზნეს სექტორი, რომელიც დაინტერესებული არის თბილისში ელექტრომობილების შემოყვანით, მისი გაქირავებით, რეალიზაციით და დამეთანხმება ალბათ ყველა, რომ ერთი რო კარგია ქალაქში, როდესაც გაიზრდება ელექტრომობილების რიცხვი და ჰაერის დაბინძურება შემცირდება ამ მიმართულებით და რასაკვირველია, მნიშვნელოვანია ის, რომ ელექტრომობილების განვითარება სჭირდება დამტენები. ასე ვთქვათ, თუ არ იქნება დამტენი ინფრასტრუქტურა განვითარებული, ელექტრომობილების განვითარებას პერსპექტივა ქალაქში, რა თქმა უნდა, არ ექნება. ამ მიმართულებით ყველაზე უფრო მიმზიდველი, ასე ვთქვათ, ბიზნეს სექტორისთვის ადგილები არის მუნიციპალური პარკინგები, სადაც აქამდე არ მომხდარა და არაზოს არ მოხდებოდა ჩვენს გარეშე ელექტროდამტენების მონტაჟი. რამდენადაც პარკირების გამოყენების შემთხვევაში 90% შემთხვევაში მოქალაქეები იყენებენ მუნიციპალურ პარკინგს. აქედან გამომდინარე, მუნიციპალიტეტმა ბიზნეს სექტორთან ერთად შეკრა ასეთი კომბინაცია და მოდელი, რომ გარკვეულ ადგილებზე მერია დაასახელებს იმ ადგილებს, სადაც გენერირდება მოთხოვნა მომხმარებლების მხრიდან და ბიზნეს სექტორი, უშუალოდის კომპანიები, რომლებსაც შემოყავთ ეს ელექტრომანქანები, რომლებიც აქირავებენ და ყიდიან, საკუთარი ხარჯებით მიდიან და აყენებენ ელექტროდამტერს. ეს არის წახალისება მათთვის, რომ მომხმარებელმა უფრო მეტი იფიქროს ელექტრომობილის შეძენაზე, ვიდრე ტრადიციული საწვავზე მომუშავე ავტოსატრანსპორტო საწვავის მანქანის შეძენაზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ ამ შემთხვევაში პრაქტიკულად არ მოგვიწევს ხარჯების გაღება, იმიტომ რომ შევასრულეთ ასეთი უნიკალური როლი მიმწოდებელს და მომხმარებელს შორის, შევთავაზეთ ჩვენი ინფრასტრუქტურა,
ასეთი ტიპის დამტენების მონტაჟის მიზნით. ბიზნეს სექტორთან უკვე ჰქონდა კომუნიკაცია, ისინი თანახმა არიან, უახლოეს პერიოდში გამოცხადდება კიდევაც მერია და ჩვენი მოლოდინით ასეთ ტიპის მოთხოვნებზე, აი რაც ბიზნეს სექტორთან მიმართებით მოვყევი, კონკურენციაც უნდა იყოს, იმიტომ რომ რამდენიმე კომპანია არის, რომელსაც დამტენებით სერვისის მიწოდება აინტერესებს მომსახურეს არა კომპანია. ანუ ამ შემთხვევაში ბიზნეს სექტორის მხრიდან ინტერესი არის. საინტერესოა ინტერესი არის თუ რა ხუშოკების თემაზე. მე მინდა რომ მომდენო თემაზე გადავიდე, იმიტომ რომ დღეს ამ თემასაც შეეხო თბილისის მერი. რა სთავაზობს თბილისის მერია კერძო სექტორს ისეც რომ მათ ინტერესში შედიოდეს ხუშოკების ჩანაცვლება და მოსახლეობის პოზიციას იცნობს თუ არა თბილისის ისმერია. დღეს სხვათაშორის ერთი პროექტი გამოვაცხადეთ, რომელიც ავარიული ხრუშოკების ჩანაცვლებას ისახავს. მიზნად ვარკეთილში 3 ჰექტარი ტერიტორია გვაქვს და მე მუნიციპალიტეტმა დაამუშავა აქ განაშენიანების ამის რეგულირების გეგმა და გამოვაცხადეთ ინტერესთა გამოხატვა. სხვათაშორის უკვე მეორეთ, იმიტომ რომ პირველი ჩავარდა, არ წარმოადგენს ზედადებები კომპანიებმა, შესაბამისად მე დაგვიკავშირდნენ, ვისაც აინტერესებდა და უბრალოდ რისკები დაინახეს ამ პროცესში და მათთან ერთად ვიმუშავეთ. გარკვეული პირობების გადალაგება მოვახდინეთ და ხელმეორედ გამოვაცხადეთ და ჩემი პირადა და მუნიციპალიტეტის მოლოდინია, რომ აქ ინტერესი იქნება, კონკურენცია იქნება. პრინციპი არის ის, ვინც უფრო მეტ ფართს შესთავაზებს განაშენიანებულ ტერიტორიაზე მუნიციპალიტეტს უსასყიდლოდ გადაცემაზე, მინიმალური ფართი არის დაახლოებით 7500 კვადრატული მეტრი, რომელიც საკმარისია სულ ცოტა ორი ავარიული ხრუშოვკის ეგრეთ წოდებული ხრუშოვკის ჩასანაცვლებლად. ესეც ეს ხრუშოვკების მდებარეობს ვარკეთილის მესამე მასივში. გარდა ამისა, ვარკეთილის მესამე მასივის ავარიული ხრუშოვკებისთვის ცალკე განაშენიანებას თვითონ მერია დაგეგმავს და შევკრავთ ეკონომიკურად ჯანსაღ მოდელს და ბიზნეს სექტორთან ვითანამშრომლოთ, მაგრამ ზოგადად სისტემატიური ხასიათი რომ მიიღოს ეგრეთ წოდებული ხრუშოვკების და საერთოდ ავარიული შენობების ჩანაცვლება, ამას ცოტა სხვანაირი გადაწყვეტები ჭირდება, რაზეც მერია მუშაობს, ეხლაც ამ თათბირებზე ვიჯექი დღეს მთელი დღის განმავლობაში და ჩვენ ვცდილობთ, რომ შევკრათ ეკონომიკურად სწორი მოდელი, ისე რომ დავაბალანსოთ როგორც ადგილობრივი მაცხოვრებლების ინტერესები, რომ მათ ისინი უზრუნველყოფილი იყვნენ ზედმეტი დანახარჯების გარეშე პრაქტიკულად საცხოვრებელი ფართის ჩანაცვლებით და მეორეს მხრივ ბიზნეს სექტორისთვის იყოს ეს მიმზიდველი და რაც თავარია, 5-სართულიანი ხრუშოვკის ნაცვლად არ მივიღოთ 25-სართულიანი კორპუსები და არ შევჭამოთ ეს ურბანული სივრცე, რაშიც ცხოვრობთ ჩვენ. გასაგებია, ბატონო ირაკლი, აუცილებლად უნდა გკითხოთ ცენტრპოინტის საქმესთან დაკავშირებით. მე მაყურებელს გავაცანი მიმდინარე მოვლენები, როგორც გაირკვა იმ კვადრატს და ცენტრპოინტ შორის შეთანხმება ჩაიშალა. მე პირველ რიგში მაინტერესებს, რა არის თბილისის მერიის როლი ამ მოლაპარაკებებში, იმიტომ რომ ჩვენ ასე ვთქვათ შუამავლად აქამდე ვიცოდით, საგამოძიებო უწყება პროკურატურას გულისხმობ ცხადია, რა არის თბილისის მერი ამ მერიის როლი ამ მოლაპარაკებებში და შეგვიძლია თუ არა ვთქვათ, რომ ამ ორ კომპანიას შორის მოლაპარაკების რესურსი ამოწურულია? თბილისის მერია არა წარმოებდა იმ კვადრატთან მოლაპარაკებას. თბილისის მერიას, რა თქმა უნდა, როლი აქვს ცენტრპოინტის, ისევე როგორც ყველა სხვა დაუმთავრებელი მშენებლობის პრობლემის გადაჭრაში, თუმცა ჩვენ არ ვიყავით არც მომლაპარაკებელი მხარე და არც მედიატორი ამ შემთხვევაში. ცუდია, რომ ეს მომლაპარაკება არ შედგა, თუმცა ამითი ცენტრპოინტის ისტორია, რა თქმა უნდა, არ დასრულებულა. მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია დაზუსტებულად და დეტალებზე საუბარი ნამდვილად გამიჭირდება. ამ თემაზე კიდევ მუშაობს ის ადამიანები, ვინც ამ თემაზე აქამდეც იყო ჩართულები და გარკვეულ ალტერნატიულ წინადადებებს ამუშავებენ. როგორც კი მერიასთან მოხდება გარკვეული კომუნიკაცია, ჩვენ რა თქმა უნდა ჩვენი მხრიდან არ დავაკლებთ ამ საკითხს ხელი შეწყობას. ბატონო ირაკლი, აი რაზე შეხვდით დაზარალებულებს, იმიტომ რომ მათ განაცხადეს, რომ თბილისის მერ შეხვდნენ. სწორედ აქედან გამომდინარე დავსვით თბილისის მერის როლთან დაკავშირებით. იყო მერიაში საუბარი, იყო მერიაში შეხვედრა, ჩვენ გავეცანით არსებულ პრობლემატიკას და აღუთქვით დახმარება მოსახლეობას ჩვენი მხრიდან იმ საკითხებთან დაკავშირებით თანამშრომლობაზე, რომელიც თბილისის მერის პრეროგატივას მიეკუთვნება. დეტალებზე საუბარი ძალიან დიდ დროს წაიღებს, თუმცა დამეთანხმებით და მეც გიდასტურებთ, რომ თბილისის მერის როლი საკმაოდ დიდი იქნება, როდესაც ეს პროექტი დაიძრება და სწორედ ამაზე დახმარება აღუთქვით ჩვენ ამ ცენტრპოინტით დაზარალებულ ადამიანებს. და კიდევ ერთი თემა, ყასტრანსგაზ თბილისის გენერალური დირექტორი მამუკა კობახიძე მერიის სატრანსპორტო კომპანიის გენერალური დირექტორის თანამდებობიდან მოხსნეს. ყოველ შემთხვევაში ის ამ თანამდებობას არ იკავებს. მოხსნეს თუ რა მოხდა ამას, ალბათ თქვენგან გავიგებთ. პირველ რიგში, რატომ იკავებდა? საინტერესოა, ერთი ადამიანი ორ თანამდებობას, ეს ექცევა თუ არა კანონის და ეთიკის სტანდარტებში, ჩარჩოებში და რომ აგვიხსნათ, როგორ იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება?
Тамар, ძალიან კარგია ეს კითხვა რომ დამისვით და პირველ რიგში მინდა ვთქვა რომ ამ თემის ირგვლივ ძალიან ცუდი და არასწორი განცხადებები კეთდებოდა სხვადასხვა პირების მხრიდან. პირველ რიგში რომ კანონს არ არღვევს ადამიანი, როდესაც ორი კომპანიის დირექტორია, თუმცა ამ შემთხვევაში ხაზგასასმელია ის რომ ამუკა კობახიძე იყო სატრანსპორტო კომპანიის გენერალური დირექტორი და ბოლო პერიოდში და რამდენიმე თვის წინ, თუ არ ვცდები ორი თვის წინ დაინიშნა ყასტრანსგაზ თბილისის მართველად, იყო პრაქტიკულად ფორმალური დირექტორი, ვინაიდან მას არ ჰქონდა არანაირი უფლებამოსილება მართველობასთან დაკავშირებით. ყასტრანსგაზ თბილისი დღემდე იმყოფება სპეციალური მართვის რეჟიმში და ყასტრანსგაზ თბილისი იმ პერიოდში და ეხლაც კი, მაშინაც კი, როდესაც მამუკა სატრანსპორტო კომპანიიდან უკვე გადამდგარია, ყასტრანსგაზ თბილისი მართავს სახელმწიფოს მიერ დანიშნული სპეციალური მართველი. აქედან გამომდინარე, მამუკა კობახიძეს არასდროს შეუჩერებია და არასდროს მოუდუნებია ყურადღება თბილისის სატრანსპორტო კომპანიის მართვასთან დაკავშირებით და ამაში არც სამართლებრივ და არც ფაქტობრივ პრობლემას მე არ ხედავდა და არც უნდა დაენახა. კარგი, მაშინ რატომ იღეთ ეს გადაწყვეტილება, რაც სატრანსპორტო სამსახურთან დაკავშირებით? ჩვენ არ მიგვიღია, თამარ. ჩვენ არ მიგვიღია საბოლოო ჯამში ეხა რასაკვირველია ეხა მამუკას დანიშნა ყასტრანსგაზში ნიშნავდა იმას, რომ ადრე თუ გვიან ეს ადამიანი გადავიდოდა ამ კომპანიაში სპეციალურ მართვასთან დაკავშირებით, მე ესე მგონია რომ გარკვეული ცვლილებები იქნება, თუ გვიან მამუკა დაიწყებს ამ კომპანიის დირექტორობას და მართლობით უფლებამოსილების განხორციელებას. მამუკამ ეს გადაწყვეტილება მიიღო გადადგომასთან დაკავშირებით, მაშინაც კი, როდესაც ჯერ ჩვენ არ ყავს მუდმივი მოქმედი დირექტორის კანდიდატურა, შესაბამისად მოხდა ადამიანის სამი თვის ვადით დანიშნა დირექტორის თანამდებობაზე და ამ სამი თვის განმავლობაში ჩვენ საბოლოოდ ჩამოყალიბდები თუ ვინ იქნება გრძელვადიანჭრილში ამ კომპანიის დირექტორი და სამი თვის თავზე ამ გადაწყვეტილებასაც გავაცნობთ საზოგადოებას. თუმცა ახლა კომპანია დირექტორის გარეშე არ არის, ეს მინდა გითხრათ, რომ არ აისახება თბილისის სატრანსპორტო კომპანიის არც ერთ მიმდინარე პროექტზე, განსაკუთრებით არც ახალი მიწისზედა და მეტროს მშენებლობის პროექტზე. Да, ასე რომ მე მგონია რომ უბრალოდ იყო აქ ამ თემის ირგვლივ სპეკულაციები. ანუ საკადრო გადაწყვეტილება არ უკავშირდებოდა ბოლო დროს განვითარებულ მოვლენებს. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის, ვიცემერი ირაკლი ხვალაძე პასუხობდა ქრონიკის კითხვებს. დღეს სხვა ამბების შესახებ ვისაუბრებთ უკვე რეკლამის შემდეგ, ასე რომ დაგველოდეთ. არის ქრონიკა ხუთზე, რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში ვართ. საქართველოს ეროვნული ბანკი მონეტარული პოლიტიკის განაკვეთს 25 საბაზისო პუნქტით 6.75%-ამდე ამცირებს. 2018 წლის განმავლობაში ინფლაციის მაჩვენებელი პროგნოზირების შესაბამისად მიზნობრივ დონესთან ახლოს ნარჩუნდებოდა, დეკემბერში წლიურმა ინფლაციამ 1.5% შეადგინა. არსებული პროგნოზები სხვა თანაბარ პირობებში ინფლაცია საშუალო ვადიან პერიოდში მიზნობრივი მაჩვენებლის ირგვლივ იმოძრავებს. მონეტარული პოლიტიკის კომიტეტის შემდეგის ხდომა 2019 წლის 13 მარტს გაიმართება. იმის გათვალისწინებით, რომ ერთობლივი მოთხოვნიდან მომდინარე ინფლაციური წნეხი ამ ეტაპზე კვლავ სუსტი რჩება, კომიტეტმა მიზანშეწონილად მიიჩნია მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემცირება. არსებული პროგნოზები წლის განმავლობაში მონეტარული პოლიტიკის განაკვეთის შემდგომ შემცირებას ითვალისწინებს. გამკაცრებული მონეტარული პოლიტიკიდან ეტაპობრივი გამოსვლის, ანუ ნორმალიზაციის ტემპი დამოკიდებული იქნება ერთი მხრივ იმაზე, თუ რამდენად სწრაფად აღმოიფხვრება პოტენციური დონიდან მოთხოვნის ჩამორჩენა, ხოლო მეორე მხრივ, თუ რამდენად ძლიერი იქნება საგარეო სექტორიდან მიმდინარე რისკები. მსოფლიოს უსაფრთხო ქვეყნების რეიტინგში საქართველო რეგიონის ლიდერია. ამერიკული გამოცემა Global Finance-ის ცნობით 9.78 მიასედი ქულით საქართველო 128 ქვეყანას შორის 52 ადგილზეა. ამავე რეიტინგში სომხეთი 62-ზეა, აზერბაიჯანი 71 პოზიციას იკავებს, თურქეთი 117, რუსეთი კი 108 ადგილზეა. ლიდერებს შორის მოხვდნენ ისლანდია, ავსტრია, პორტუგალია, ფინეთი და შვეიცარია. ყველაზე ცუდი შედეგი აქვთ ნიგერიას, სალვადორს, გვატემალას, იემენს და ფილიპინებს. რეიტინგი ისეთი კრიტერიუმების გათვალისწინებით შედგა, როგორიცაა კონფლიქტის შესაძლებლობა, ეკონომიკური განვითარების დონე, სტიქიური უბედურებების ალბათობა და მოქალაქეთა დაცულობის ხარისხი.
ვაშინგტონის სტრატეგიულ და საერთაშორისო სწავლებათა ცენტრში საქართველოს შესახების საუბრას გუშინ გამართულ ღონისძიებაში ვენესუელის მოქმედი პრეზიდენტის ხუან გუაიდოს წარმომადგენელი ელჩი გუსტავო ტარე მონაწილეობდა. ვენესუელაში ამერიკის ყოფილმა ელჩმა ღიად განაცხადა, რომ ვენესუელის მოკავშირე რუსეთი ყირიმის ანექსიის და საქართველოს ტერიტორიების ოკუპაციის ავტორია. კრემლის ზეგავლენით ვენესუელის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების აღიარების გადახედვის აუცილებლობაზე შეერთებულ შტატებში საქართველოს დესპარმა გიორგი ციკო როდესაც საუბარი გვაქვს საქართველოს ორ რეგიონზე, ისინი არ არიან დამოუკიდებელი ქვეყნები. ისინი რუსეთის მიერ არიან ოკუპირებულნი. საერთაშორისო თანამეგობრობა, მათ შორის ამერიკის კონგრესი, ამ ორ რეგიონს რუსეთის მიერ ოკუპირებულს უწოდებს. სამწუხაროდ, ვენესუელის რეჟიმმა ეს ორი რეგიონი დამოუკიდებელ ქვეყნებად აღიარა, რაც გამოწვეული იყო რუსეთთან მისი ახლო ურთიერთობით. ჩვენ ვიმედოვნებთ, რომ ვენესუელაში სამთავრობო ცვლილებების ფონზე ამ ორი რეგიონის აღიარების გადაწყვეტილებაც შეიცვლება. საქართველოს აქვს უფლება არამხოლოდ ურჩიოს, არამედ დაჟინებით მოითხოვოს ვენესუელისგან საქართველოს ორი რეგიონის დამოუკიდებლობის აღიარების უკანწაღება, რადგანაც ეს რეგიონები ისტორიულად, ტრადიციულად, საუკუნეების მანძილზე საქართველოს ნაწილს წარმოადგენენ. ვენესუელის წინა ხელისუფლება მეგობრობდა ტერორისტულ ორგანიზაციებთან, ჩრდილოეთ კორეასთან, რუსეთთან. რა თქმა უნდა, ახალმა მთავრობამ საგარეო კურსი დემოკრატიული სამყაროსკენ უნდა მიმართოს და წინა მთავრობების მიერ მიღებულ უკანონო გადაწყვეტილებებს გადახედოს. ჩვენ არჩევანი დემოკრატიისთვის მებრძოლ სამყაროზე უნდა გავაკეთოთ. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების საკითხს მსოფლიო პოლიტიკის ინსტიტუტში შეხლენ განხილვაზე ვენესუელის ოპოზიციური პარტიის ლიდერმა დევიდ სმოლანსკიმ თქვა, რომ პრეზიდენტ ჩავესის დროს რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების აღიარება ვენესუელელი ხალხის უმრავლესობის ნებას არ გამოხატავდა. რუსეთის მიერ საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების აღიარება პრეზიდენტ ჩავესის მართველობის პერიოდში არ გამოხატავდა ვენესუელელი ხალხის დიდი უმრავლესობის ნებას. ჩვენ ვდგავართ ქართველი ხალხის გვერდით, რომელიც 2008 წელს რუსული აგრესიის მსხვერპლი გახდა. ჩვენ გმობთ ამ აგრესიას. ყარაჩაი ჩერქეზეთის სენატორი ფედერაციის საბჭოს ხდომაზე დააკავეს. გავრცელებული ინფორმაციით, რაუფ არაშუკოვს 2010 წელს დანაშაულებრივი დაჯგუფების შექმნას, ორი ადამიანის მკვლელობას და ერთის დაჭრას ედავებიან. სენატორს დოკუმენტების გაყალბებაში ცადანაშაულებენ. ფედერაციის საბჭო მას ხელშეუხებლობის იმუნიტეტი უკვე მოუხსნა. ბრალდების მხარე არაშუკოვისათვის სავარაუდოდ სამთვიანი წინასწარი პატიმრობის შეფარდებას მოითხოვს. რაუფ არაშუკოვი ცნობილი ბიზნესმენის რაულ არაშუკოვის შვილია. ბრაზილიაში კაშხლის გარღვევის შედეგად დაღუპულთა რიცხვი 85-ს აღწევს, 250-ზე მეტი ისევ დაკარგულად მიიჩნევა. ტრაგედიის გამო სამსახურებრივი გულგრილობის ბრალდებით 5 ადამიანი დააკავეს, 3 მათგანი იმ კომპანიის ოფიციალური წარმომადგენელია, რომელსაც კაშხლის ზედამხედველობა ევალებოდა. საწარმო პროკურატურასთან თანამშრომლობისათვის მზად არის. სუდანში მასშტაბური საპროტესტო აქციები გრძელდება. ხართუმის ცენტრალურ მოედანზე მთავრობის მოწინააღმდეგე ათობით ათასი ადამიანი შეიკრიბა. დემონსტრანტები საპროტესტო აქციებზე დაკავებული აქტივისტების გათავისუფლებას მოითხოვენ. პოლიცია მანიფესტანტების დასაშლელად ცრემლსადენი გაზი და რეზინის ტყვიები გამოიყენა. პროდუქტებზე ფასების გაძვირების გამო სუდანში პროტესტი ერთი თვის წინ დაიწყო. საფრანგეთში დითოლობის გამო 41,000-ზე მეტი აბონენტი ელექტროენერგიის გარეშე დარჩა. ნალექს თან ძლიერი ქარიც დაერთო. უამინდობამ პრობლემები პარიზშიც შექმნა. ჰოლივუდის ცნობილ მსახიობს გვინეთ პელტროუს 72 წლის კაცი უჩივის. ტერი სანდერსი აცხადებს, რომ 2016 წელს იუტის სამთო სათხილამურო კურორტზე სრიალისას მსახიობი შეეჯახა, რის შედეგადაც ტვინის შერყევა და ნეკნის მოტეხილობა მიიღო. მოსარჩელის მტკიცებით პელტროუმ მას დახმარება არ აღმოუჩინა და მიატოვა. მსახიობის ადვოკატები ინციდენტთან პელტროუს კავშირს უარყოფენ. ეს ყველა სიახლე ვრცლად შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუჯიზე. ქრონიკა ხუთზე ამით დასრულებულია. ნახვამდის.